უცხოეთის მნიშვნელოვანი ამბები, ყველაზე სისხლიანი დღე სირიის კონფლიქტში, ოპოზიციის მტკიცებით, სამთავრობო, ძალებმა, გასული დღე-ღამის განმავლობაში, მთელი ქვეყნის მასშტაბით 290-მდე ადამიანი მოკლეს. სამხედროების იერის ყველაზე დიდი მსხვერპლი ჰამიმის პროვინციაში, ერთ-ერთ სოფელში მოხვა, სადაც 200-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. მათი უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეები არიან. ბოლო 15 თვის განმავლობაში შეარაღებულ სამოქალაქო დაპირისპირებას სირიაში 17,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. სირიელი დიპლომატი, რომელმაც ერაყში ელჩის თანამდებობდა, დატოვა ბაშარ ასადის რეჟიმს ღიად უპირისპირდება. ნავაფ ალფარესმა ალჯაზირასთან ინტერვიუში სირიის პრეზიდენტს კრიმინალი უწოდა და სამთავრობო ძალებს ხელისუფლებისაგან განდგომისკენ მოუწოდა. დიპლომატის განცხადებით იგი თავიდანვე სირიის ოპოზიციას უჭერდა მხარს, თუმცა თანამდებობის გამო პოზიციას ვერ გამოხატავდა. ალფარესი პირველი სირიელი ელჩია, რომელიც ასადის რეჟიმს განუდგა. انه الان مجرم ويقتل الشعب السوري بيان تقراه عبر البدايه مع الثوره وتاريخ თავიდან რევოლუციის მომხები ყავით გემდები წინააღმდეგები ყველა იმხმედებას რასაც სირიის ხელისუფლებას შადის რეჟიმის დაპირებულ რეფორმებს ძალიან დიდხანს ველოდებოდით ხელისუფლების ყველა დანაპირებით ყვილი აღმოჩნდა პრეზიდენტ ბაშარ ასადთან პირდაპირი კონტაქტი მქონდა ახლა ის უკვე ყოფილი პრეზიდენტია რადგან ის კრიმინალია რომელიც სირიელ ხალხს ხოცავს 8-თვიანი პაუზის შემდეგ სილვიო ბერლუსკონი პოლიტიკაში ბრუნდება. 75 წლის მედია მაგნატი 2013 წლის აპრილში საპარლამენტო არჩევნებში პრემიერ-მინისტრის კანდიდატად იყრის კენჭს. ექსპრემიერის გადაწყვეტილება მისი პარტიის დაცემული რეიტინგის ამაღლებას ისახავს მიზნად, თუმცა კორუფციისა და სექსუალური სკანდალების გამო თავად ბერლუსკონის იმიჯია შელახული. სილვიო ბერლუსკონი პრემიერ-მინისტრის სავარძელს ვერ ელევა, თუმცა 2011 წლის ნოემბერში, როდესაც პრემიერის თანამდებობა დატოვა, განაცხადა, რომ პოლიტიკაში აღარ დაბრუნდებოდა. 75 წლის მედია მაგნატის გადაწყვეტილება იტალიელებისთვის მოულოდნელი არ ყოფილა. საზოგადოებრივი აზრი ორად არის გაყოფილი, თუმცა იტალიელები ყოფილ პრემიერს მის სახელთან დაკავშირებულ სკანდალებს ვერ პატიობენ. წლების განმავლობაში ბერლუსკონის გულშემატკივარი ვიყავი, მაგრამ ის ყველაფერი რაც გააკეთა, გოგოებისთვის ფულის გადახდა და ასე შემდეგ შემზარავი იყო. ამიტომ აჯობებს თუ პოლიტიკაში აღარ დაბრუნდება. პოლიტიკაში ყოფნის წლებში მის წინააღმდეგ არაერთი საქმე იყო აღძრული. ყოფილ პრემიერს ბრალი ედებოდა კორუფციაში, მოქთამბაში, მაფიასთან კავშირსა და პოლიტიკური კამპანიის უკანონო დაფინანსებაშიც. თუმცა ყველა შემთხვევაში დაუსჯელი დარჩა. სკანდალური პოლიტიკოსის ქვეყნის ძალაუფლებაში დაბრუნება ბევრს არ სურს. ბერლუსკონის 20-წლიანი მართველობის შემდეგ ნახეთ ქვეყანა სადამდე მივიდა. მისი დაბრუნება დროის დაკარგვა იქნება. ის ახალს ვერაფერს შემოგთავაზებს. მისი ერა დამთავრდა. ანალიტიკოსებს კი პროგნოზის გაკეთება უჭირთ. ბერლუსკონის აქტიურ პოლიტიკაში დაბრუნების დიდი ალბათობაა. ეს კი გამორიცხავს იტალიაში ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს. პრემიერი მონტი 2013 წლის მეორე კვარტალამდე შეასრულებს თავის მოვალეობას. ასე რომ მოკლე ვადაში ამ ფაქტს დადებითი გავლენა ექნება. გრძელვადიანი პროგნოზი კი რთულია. 13 აპრილის არჩევნებამდე ბევრი რამე შეიძლება მოხდეს. სილვიო ბერლუსკონი 20-წლიანი პოლიტიკური კარიერის განმავლობაში სამჯერ იყო პრემიერ-მინისტრი. პირველად მან პრემიერის სავარძელი 1994 წელს დაიკავა. რუსეთის სათათბირო საზაფხულო სესიის ბოლოს ხდომაზე ორი სკანდალური კანონი მიიღო. პირველი კანონ პროექტი არაკომერციული ორგანიზაციებისთვის, რომლებიც უცხოეთიდან ფინანსდებიან და პოლიტიკურ საქმიანობას ეწევიან, უცხოელი აგენტების სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს. მეორე კი ცილისწამების სისხლის სამართლის დანაშაულად გამოცხადებას ეხება. ხდომის პარალელურად საკანონმდებლო ორგანოსთან ჟურნალისტების საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა. მედიის წარმომადგენლები შიშობენ, რომ ცილისწამების კრიმინალიზაცია მედიაზე ზეწოლის გაძლიერებას ისახავს მიზნად. სამხრეთ კორეაში ჰიუნდაის თანამშრომლები გაიფიცნენ. ათასობით ადამიანი გიგანტური ავტომწარმოებლისგან სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვს. აქციის მონაწილეები სამუშაო საათების ანაზღაურებასთან შეუსაბამობას აპროტესტებენ. პროფკავშირის ორგანიზებით 8-საათიანი მჯდომარე აქცია ქალაქ გულსანში ჰიუნდაის საწარმოსთან გაიმართა. გაფიცვამ კომპანია $76 მილიონი დოლარით დააზარალა.